ეგო ისეთი თოვლის ბაბუას რო ეძახიან ხოლმე ახალწელს თოვლის ბაბუას ასე დაუძახოთ. ეგო, ეგო, შემოგვიერთდით. შემოვიდა. მოვედი როგორც იქნა, მოგესალმებით ყველას, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს, ძალიან მიხარია რომ როგორც იქნა და აი ნახე ჩემი მაყურებელი, იმიტომ რომ ისე გამოვიდა, რომ ესე ჩემი კოლეგები ჯერ კიდევ ეთერში იყვნენ, მე სვანეთში ვიყავი ჩარჩენილი, თუმცა მაინც ვცდილობდი რომ არ გამოვთიშოდი მთლიანად ამ საეთერო სივრცეს. დღეს შევეცადე რომ ესე რაღაცნაირად გამოვპრანჭულიყავი პატარა საკაბაგაცვია და რა. ჩეპეც შემემთხვა ამასთან დაკავშირებით რაღაც 2-4 წუთის წინ, იმიტომ დავაგვიან ეთერში შემოსვლა და ხო საღამოს კაბამაცვია მარიკა, იმდენად ყველაფერი გადაიდო, იმდენად ყველაფერი გაუქმდა მთელ სოფლიოში, ეს წითელი ხალიჩები იმდენი რამ იყო დაგეგმილი სწორედ ამ პერიოდში, რომ აი ყველაფერი გაუქმდა და ვფიქრობ რომ რაღაც ერთი დღით უნდა ვიცხოვროთ, თითქოს როგორც ხასიაძეც ვართ, ესე უნდა ვიყოთ და რა ვიცი, აი უნდა გამოვიყენოთ მაქსიმალურად, ვიხალისოთ და ვიბედნიეროთ იმ დღით, რომელი დღითაც ვართ და ვარსებობთ. მედგალა მოდის ინდუსტრიაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ღონისძიება, რომელიც უკვე 71-ჯერ ჩატარდა, წარმოგიდგენიათ, წელს გაუქმდა და მედგალა ტარდებოდა ნიუ-იორკში მაისის პირველ ორშაბათს. თუმცა მაინც შეეცადნენ მავანი და მავანი, კონკრეტულად ვოგი და ქალბატონი ანა ვინტური, რომ მოსახლეობისთვის ხელმისაწვდომი ყოფილიყო ასე თუ ისე ესეთი მნიშვნელოვანი დღე, ნამდვილად ჯადოსნური დღე არის, მოდის ინდუსტრიაში მილიონობით ადამიანი ელოდება მედგალას და YouTube-ზე ვოგის დახმარებით ჩატარდა live stream-ი და იყო გამოფენილი იმ სხვადასხვა ვარსკვლავების ყველაზე შთამბეჭდავი და დასამახსოვრებელი ლუქები, რაც აქამდე გვინახავს და სხვათა შორის ბილი პორტერი, წითელი ხალიჩის ერთ-ერთი ყველაზე ეპატაჟური პერსონაჟი, მოუწოდებდა ვოგთან ერთად საზოგადოებას, რომ მათ სოციალურ ქსელებში ეს ერთგვარი გამოწვევა გააკეთა, ჩელენჯი, რასაც ეძახიან, რომ საზოგადოებას ჩაეცვა, თვითონ რაღაცა შეეკერათ, სახლის პირობებში გაეკეთებინათ ეს ყველაფერი, ანუ უფრო სწორად სხვა ვარსკვლავების ლუქები მოერგოთ მათ და მერე შედარებები ყოფილიყო და ძალიან საინტერესო სანახაობა გამოვიდა, ძალიან ბევრი ადამიანმა მიიღო მონაწილეობა აი ამ გამოწვევაში, ეგრეთ წოდებულ ჩელენჯში. ვარსკვლავმა კი თავის პირად გვერდებზე, მაგალითად ნაომი კემბელმა, საკმაოდ საინტერესო ვიდეო გავრცელა 30 წლის განმავლობაში, ის როგორც ჩანს დადის ამ ღონისძიებაზე და სხვადასხვა ლუქები, რაც მას მუდმივად ეცვა. მოკლედ ასეთი იყო მედგალას ამბავი. თუმცა მინდა ზოგადად შევეხო მოდას, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი კრიზისია მოდის ინდუსტრიაში. თქვენ გახსოვთ ალბათ ჯერ კიდევ იანვარში, როდესაც მხოლოდ ჩინეთში იყო გავრცელებული COVID ვირუსი, მაშინვე ამბობდნენ რომ სერიოზული კრიზისიაო, რადგან ჩინელები წელს ვერ ჩამოვიდნენ, რომ მილანი ელოდებოდა, პარიზი ელოდებოდა და 35% მსოფლიოს, ესე იგი შემსყიდველთა რაოდენობის ყოფილან ჩინელები, მაგრამ ახლა როდესაც უკვე მთელი მსოფლიო ჩაიკეტა, ჩვენ ხედავთ ახლა პარიზისა და მილანის და ასევე სხვა ქვეყნების, ნიუ-იორკი, ლონდონი, ესეთი მოდის დედაქალაქების, ასე ვიტყოდი, ქუჩები ცარიელია, დაკეტილი არის მაღაზიები, რა თქმა უნდა, რომ ეს იმის მომასწავებელია, რომ ძალიან ბევრი ბრენდი გაკოტრდება წელს, ამას ვარაუდობენ კრიტიკოსები და ძალიან ბევრმა ამიტომ გააკეთა საკმაოდ სოლიდური ფასდაკლებები ბევრმა ბრენდმა, ასევე წინ წამოიწია ეგრეთ წოდებულმა loungewear-მა, ანუ სახლის სამოსმა, ლონდონში მარტო 70%-ით მოიმატა ონლაინ გაყიდვებმა სახლის სამოსის, წარმოიდგინეთ. იმასაც ვარაუდობენ, რომ ზოგიერთი ბრენდი, რომელმაც რამდენიმე სეზონით ადრე წარმოადგინა 20-20 გაზაფხულის კოლექცია, ამ ყველაფერს გამოიტანს ერთი წლის შემდეგ, ანუ 2021 წელს და ხიფათ იმისა, რომ რაღაც არ იქნება ტრენდული და არ იქნება მოდური, ნამდვილად არ არსებებს, რადგან როგორც ამბობენ, ეხლა სწორედ ის პერიოდია, ძალიან ბევრი ტენდენცია, ძალიან ბევრი ტრენდია და 10-15 წლის წინ თუ რაიმე კონკრეტული იყო ძალიან, ასე ვთქვათ, მოდაში, ეხლა შეგვიძლია ყველაფერი ჩავისცვათ, ზეც დავიმხოთ, ასე ვთქვათ და შეიძლება ძალიან ტრენდულად კი გამოვიყურებოდეთ. საინტერესო ასევე სექტემბრის კალენდარი როგორი იქნება, იმიტომ რომ სექტემბერში უნდა ყოფილიყო მოდის კვირეულები ნიუ-იორკში, ლონდონში, პარიზში,
მილანში, თბილისში და მოკლედ ძალიან ბევრ ქალაქში. სექტემბერში უნდა წარმოედგინათ უკვე შემოდგომა ზამთრის კოლექციები დიზაინერებს და ჩატარდება საერთოდ მოდის კვირეულები თუ არა ესეც ჯერ არავინ არ იცის, მაგრამ ის უკვე ვიცით, რომ სენ ლორანი არ ჩაატარებს თავის ჩვენებას, რადგან მათ უკვე თავის ინსტაგრამის ოფიციალურ გვერდზე განცხადება გააკეთეს, რომ კალენდრიდან მოხსნეს საკუთარი ჩვენების დღე და მოკლედ ვერ იხილავს მაყურებელი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი კერა და ყველა ვინც ალბათ ცოტათ იმაის გულშემატკივრობს მოდას ელოდება ხოლმე ამ მნიშვნელოვან დღეს საფრანგეთის, უბრალოდ პარიზში სენ ლორანის ჩვენებას. ქალბატონი ანა ვინტურიც უკვე კარგახანია, რაც იზოლაციაში ის მოგვიწოდებდა მუდმივად, რომ დარჩეთ სახლში და ახლა გადავარჩინოთ საკუთარი თავები და ჩვენი ახლობლებიო და ფიქრობს, რომ ამ პანდემიის დასრულების შემდეგ ალბათ ადამიანები გადახედავენ თავის ცხოვრებას და ის თვლის, რომ უნდა გადავხედოთ ჩვენს ფასეულობებს, ღირებულებებს, რაში ვხარჯავთ თანხებს, რაში ვზოგავთ, რა ჭარბი მარაგვი გვაქვს თუნდაც სამოსის და იმ სხვა სხვა ნივთების, რომლებიც შეიძლება არც თუ ისე გჭირდება. და ზოგადად ანა ვინტური ფიქრობს, რომ მოდა, რომელიც ასე სწრაფად ტრიალებს და ასე სწრაფად ვითარდება, ცოტა უნდა შეანელოს სვლა, რადგან ჩვენ ადამიანები უფრო მეტად დავდგებთ იმ რაღაცა ლამაზი, ძვირფასი, კარგი ნივთებით, რომლებიც თქვა ჩვენ გვაქვს. ეგრეთ წოდებული ფეშენისტები, რომლებიც შეიძენენ თქვა რაიმე კარგ ნივთს, ძვირფას ნივთს ახალი კოლექციებიდან, უკვე თვალი უჭირავთ შემდეგ ნივთზე, რომელიც კიდევ უფრო ახალი იქნება და ფაქტურად ვერ ახერხებენ აი ძველი ნივთით ტკბობას და სწორედ ამისკენ მოგვიწოდებს ანა ვინტური. ეს განცხადებებიც ალბათ იქნება სწორედ სწრაფი მოდის საწინააღმდეგო, მე ასე ვთვლი. ჩვენ ბევრჯერ გვისაუბრია, რას ნიშნავს სწრაფი მოდა. ეს არის ტანსაცმელი, რომელიც იკერება ჩქარა, იცვლება მათი მოდა, არის დაბალხარისხიანი და შესაბამისად დაბალფასიანი. იმის გამო, რომ ეს ტანსაცმელი ასეთი დაბალხარისხიანია, ამდენია და ძალიან ბევრი ადამიანი ახერხებს მათ გაყიდვას, ხდება ძალიან მალე, ხდება უბრალოდ ძალიან მალე ნაგავსაყრელებზე. დაახლოებით 1,000,000 ტონაზე მეტი ყოველწლიურად წარმოიდგინეთ რამხელა ციფრია ინგლისში, ჯერ მარტო ინგლისში, ერთ ქვეყანაში ხდება ნაგავსაყრელზე და მას შემდეგ რაც დადასტურდა, რომ მოდა არის მსოფლიოში მეორე, რომელიც აბინძურებს მსოფლიოს, ძალიან ბევრი დიზაინერი გაერთიანდა იმ იდეის წინა, მოდის ინდუსტრია, უბრალოდ მოდის ინდუსტრია არის მეორე, რაც მსოფლიოში ანაგვიანებს გარემოს. აი ძალიან ბევრი დიზაინერი, მოდის სფეროში მოღვაწე ადამიანი გაერთიანდა იმ იდეის იმ იდეისთვის, რომ ჩვენ დიზაინერებმაო და მოდის სფეროში მოღვაწე ადამიანებმა უნდა შევძლოთ, რომ დავიცვათ ამ ყოლაფრისგან ჩვენი პლანეტა. ამიტომ დაიწყო ეგრეთ წოდებული second hand-ის მოძრაობა. სტელა მაკარტნი თუნდაც, ვივიენ ვესტვუდი ასევე ძალიან აქტიურად უდგა სათავეში ამ ყოლაფერს და ეს ადამიანები ცდილობენ და ჩვენ არაერთის გვისაუბრია, კვლევებიც ნახეთ, რომ მოდა არის იმე ბოდიში, მოდა არის ერთ-ერთი იმადგანი, რომელიც აი ესე საკმაოდ ცუდ როლს ასრულებს ჩვენი პლანეტისთვის და ვფიქრობ აი ამ პანდემიის დასრულების შემდეგ გადაიხედება ძალიან ბევრი რამ და სწორედ სწრაფი მოდისთვის იქნება ერთ-ერთი რთული პერიოდი, რადგან ვფიქრობ, რომ აი დასრულდება რაღაც ნებართვები იქნება, აგზავლები იქნება, ამას ვარაუდობენ ყოველ შემთხვევაში, მაგრამ ზოგადად რა მდგომარეობაში იქნება მოდა, მოდის ინდუსტრია აი ამ ყოლაფრის შემდგომ არავინ არ იცის, რადგან ყოველწლიურად შემოსავალი, როდესაც იყო $2.5 ტრილიონ მეტი, ეხლა ფაქტიურად გაცამწერებული არავინ არაფერს აღარ ყიდულობს და საერთოდ რა ბედი ეწევათ ჩვენთვის საყვარელ მოდის სახლებს, ეს არ ვიცით. მოკლედ ამ ყოლაფერს გავიკებთ ალბათ რამდენიმე თვის შემდეგ და მე ვღელავ, მე მგონი ვეღარ ვისაუბრებ ამ მოდაზე და რუბრიკები უნდა დავიმატო, რამე სხვა თქო ვხუმრობ.